მეგახლავთ გიორგი ძნელაძე 1959 წელს დაბადებული, არც თუ ისე ახალგაზრდა. 62 წლის გავხდი უკვე, ხერხემლის ტრავმა მივიღე 1975 წელს. ამის შემდეგ დიდი დრო გავიდა, 1999 წლიდან ვარ უფლებათა დაცვის სფეროში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთან. ასე და ისინი სწავლობდნენ, დასაქმდნენ და იყვნენ საზოგადოების სრულფასოვანი წევრი ამათთვის, ამისთვის როგორც ჩემი თავისთვის, ისე ყველა ჩემი მეგობრისთვის, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, ვიბრძვი და ერთად ვიბრძვით ამისთვის. და ეს ხედვა, რომ ქველმოქმედების ობიექტები არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რა თქმა უნდა, ამ პერიოდში მკვეთრად შეიცვალა, თუმცა ვერ გავეკეთეთ სამედიცინო ხედვას და ეს საქველმოქმედო ხედვაც დარჩა ისევ ზოგიერთ საზოგადოების ზოგიერთ ნაწილში, მაგრამ ასე ვთქვათ, დღეს რა თქმა უნდა მიდგომები განსაკუთრებით ახალგაზრდობაში შეცვლილია და საზოგადოება ამას აღითქვავს ადეკვატურად. უკვე აღარ აქვს იმდენად განცვიფრებული სახეები, როდესაც ადამიანს ან უსინათლოს ხედავენ არიანტებს მოსარგებლეს, ეს ცვლილებები მიმდინარეობაც ხდება, მაგრამ ისევ ბევრია პრობლემები დარჩენილი, როგორც თავისუფალ ბაზარზე, თქვათ, დასაქმება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების, როგორც ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანთა ინტეგრირება საზოგადოებაში და მენტალური პრობლემების მქონე ადამიანთა ინტეგრირება საზოგადოებაში. კოალიცია შეიქმნა 2003 წელს და ჩვენ გაგვაერთიანმა ბუნებრივმა ბრძოლამ, ასე ვთქვათ, იმ დისკრიმინაციის წინააღმდეგ, რაც იყო და კოალიციაში გაერთიანდა მაშინ 26 ორგანიზაცია და აქ არის ჩართული როგორც უსინათლო საზოგადოება, ყრუთა საზოგადოება, მშობელთა ორგანიზაციები და სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც უფლებადაცვის კუთხით მუშაობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. და ერთ-ერთი მიმართულება, რა თქმა უნდა, იყო დამხმარე საშუალებების, ხარისხენ დამხმარე საშუალებების და ერთ-ერთი პრობლემა არ წარმოადგენდა ხარისხენ დამხმარე საშუალებების არ ქონა, არ არსებობა, მათი ადგილობრივი სერვისი და მორგება. და ეს გვინდოდა ისეთი ერთლი, რომელიც მოერგებოდა საქართველოში ყველა გარემოს, სოფელში მაცხოვრებელ ადამიანს, ქალაქში მაცხოვრებელს, რომელიც იქნებოდა გამძლე, მობილური და რა თქმა უნდა, კომფორტული და ინდივიდუალური ზომებით მორგებული ადამიანზე, იმიტომ რომ ჯერ ვიყავით ორ პატარა ბოქში, მანქანების ბოქში, დიღომში, ეხლა რამ დაახლოებით 7-8 წელია უკვე აქეთკენ გადმოველი, ცოტა გავფართოვდით და ეს ადგილიც უკვე აღარ ყოფნის, ვერ ვეტევით, მაგრამ წარმოება ეხლა გაფართოვდა დაახლოებით 150-200 მექანიკური ეტლის წარმოება შეგვიძლია თვეში და მინდა ვთქვა, რომ ძალიან ხარისხიანი ეტლებია ტექნიკური თვალსაზრისით. გამარჯობათ, მოგესალმებით, მე ვარ თამაზ ზინჯგია, საწარმოს ტექნიკური მენეჯერი, საწარმოს დაარსებიდან მუშაობ ამ საწარმოში 2009 წლიდან. ჩემო მოვალეობაში შედის ტექნიკური მეთვალყურეობა და ახალი მოდელების შექმნა. ჩვენ ვაყენებთ ავტომობილებზე შიშომი პირებისათვის ხელისმართვის მოწყობილებას, რომელიც ჩვენ დავუყენეთ შიშომის მომსახურების სააგენტოს. გადავაკეთეთ რამდენიმე მანქანა, სადაც შიშომი პირებს შეუძლიათ გამოცდები ჩააბარონ ავტომობილების მართვაზე. პირველი დღიდანვე თვითონ საწარმოს ჩამოყალიბებიდან დავიწყეთ მუშაობა და ყველა დანადგარი მთლიანად ჩვენს მიერ არის დამონტაჟებული აქ ამ საწარმოში. მთლიანად საწარმო ადაპტირებულია იმისათვის, რომ შიშომი პირებს შეეძლოთ სრულყოფილად იშრომონ ამ საწარმოში. სულ მუშაობს 15 ადამიანი, მათგან ნახევარი თავად შიშომი პირები არიან, კონკრეტულად ეტლით მოსარგებლე ადამიანები და ასე ვყავს ადამიანები, რომელსაც ამპუტირებული აქვს კიდურები. ახლა უკვე გავაკეთეთ დამატებით სამკერვალო, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ეტლებისთვის ჩვენ თვითონ ვკეროთ შალითები.
მქონდა ცდილება ექსპორტისა და განახორციელებს შეერთებულ შტატებში ერთი კონტეინერი ეწლების მიწოდება რაფრაიდერები დავარქვენ ყველგან მავალ ეწლებს ეგრე ქვია და ასევე თურქეთში ქონდა ერთი პარტია მიწოდება კიდე უნდა გაგრძელებულიყო, მაგრამ COVID-მა შეგვიშალა ხელი და ვერ მოხერხდა ამის ყველაფრის განხორციელება. შემდგომში, რა თქმა უნდა, ვფიქრობთ, რომ ექსპორტზე გავიდეთ და ექსპორტი უკვე ჩვენ საწარმოს მართლა დააყენებდა ფეხზე. ექსპორტია ჩვენთვის თავად მე მინდა, რადგან არა მარტო საქართველოში ნახავენ ამ YouTube-ის, ყველას უთხრა ჩვენი ეტლი ყველაზე მსუბუქია და ყველაზე ელექტროეტლი, ყველაზე მსუბუქია და ყველაზე მობილურია. ჩვენ საწარმოში დასაქმებული არიან თვითონ ეტლის მოსარგებლე ადამიანები. ეს არის სოციალური საწარმო, სადაც ფაქტობრივად თავის შემოსავალს ისევ არასამთავრობო ორგანიზაციას ხმარდება და დასაქმებული არიან როგორც გითხარით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, სოციალურად დაუცველი ფენის წარმომადგენლები და ცდილობთ, რომ ისევ ეს ხალხი დავასაქმოთ, რომლებიც თავისუფალ კონკურენციულ ბაზარზე ვერ პოულობენ თავის ადგილს. მრავალფეროვნება ეტლების ტიპების უკვე ამ საწარმოში არის. ეტლების რა ტიპებიც აღიარებულია WHO-ს მიერ, რომ რა ტიპის ეტლი უნდა არსებობდეს. სხვადასხვა გარემოსთვის და სხვადასხვა საჭიროებისთვის ფაქტობრივად ყველაფერს უკვე ჩვენ ან ვაწარმოებთ, ან ვაწყობთ და ისე ვაწვდით ბენეფიციარს. ეს რა თქმა უნდა არის აძლევს უკვე ძალიან დიდ საშუალებას, რომ არჩევანი გააკეთოს ბენეფიციარმა რა ტიპის და როგორი ეტლი ჭირდება. სოციალურ საწარმოს როგორც ესეთი სტატუსი არ გააჩნია და ჩვენ მუშაობთ ისე როგორც შპს. ამიტომ ეხლა ალბათ კარგია რომ სოციალურ საწარმოს თავის სტატუსი გააჩნდეს და საგადასახადო სივრცე, საგადასახადო კანონმდებლობა ამას სხვანაირად ხედავდეს და კარგი იქნებოდა სხვა დაბეგრის რეჟიმში მუშაობდნენ. ჩვენი ორგანიზაცია 2009 წლიდან მუშაობს საქართველოში სოციალური მეწარმეობის განვითარების მიმართულებით. როდესაც დავიწყეთ მუშაობა იმ პერიოდში ეს კონცეფცია საერთოდ არავინ იცოდა და ჩვენმა ორგანიზაციამ სხვა პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად შემოიტანა საქართველოში სოციალური მეწარმეობა და მას შემდეგ ნაბიჯ-ნაბიჯ ვცდილობთ, რომ ეს სფერო განვითარდეს. 10 წლის შემდეგ რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოციალური მეწარმეობა ჯერ კიდევ ახალი ხილი არის ბევრი ადამიანისთვის, თუმცა მნიშვნელოვანი მიღწევებიც გვაქვს ამ სფეროში. დღესდღეობით საქართველოში 100-მდე სოციალური საწარმო ფუნქციონირებს. მიუხედავად არსებული წარმატებებისა საქართველოში სოციალური მეწარმეობის სფეროში, დღემდე სოციალური მეწარმეები მრავალი გამოწვევის წინაშე დგანან. მათგან პირველ რიგში გამოვარჩევდი იმას, რომ არ არის განსაზღვრული სოციალური საწარმო სტატუსი იურიდიულად და არ გვაქვს შესაბამისი კანონმდებლობა. სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრმა 2018 წელს მოახდინა სოციალური მეწარმეობის შესახებ კანონპროექტის ინიცირება, თუმცა იმ პერიოდში სამწუხაროდ ეს კანონპროექტი ვერ გავიდა და ახლა ვმუშაობთ კანონპროექტის კიდევ უფრო დახვეწაზე და ხელახალ ინიცირებაზე. კანონმდებლობაზე ზოგადად ძალიან დიდი პრობლემა არის, იმიტომ რომ არც ერთ მნიშვნელოვან დოკუმენტში, იურიდიულ დოკუმენტში სოციალური მეწარმეობა ნახსენები არ არის. შესაბამისად, როდესაც მხარდამჭერის მექანიზმებზე ვსაუბრობთ, თუნდაც სახელმწიფო სექტორიდან, თუნდაც ბიზნეს სექტორიდან, ადამიანებისთვის რთულია გაიგონ რა არის სოციალური მეწარმეობა. ჩვენთვისაც თავიდან რთული იყო ეს ხო, როცა კანონმდებლობა არ ქონდა, თუმცა არსებობს საერთაშორისო კრიტერიუმები, რომლითაც ხელმძღვანელობთ, როდესაც სოციალური საწარმოების განსხვავება გვინდა ჩვეულებრივი ბიზნეს კომპანიებისგან. სოციალური საწარმო თავისთავად კეთილშობილური საქმეა და ის სტატუსი, რაცაც ამ სოციალურ საწარმოს გააჩნია, ამით არ უნდა ისპეკულიანტო, რა თავარია, ყოველთვის უნდა ხარისხიანი პროდუქცია გამოუშვა და მაინც უნდა იყო ორიენტირებული ბაზარს მოხმარებაზე და ზუსტად უნდა გქონდეს ყველაფერი გათვლილი. არა, მიტოვება ნამდვილად არ მიფიქრია,
მე მინდოდა მაგალითად იმ უფლებადაცვის სფეროში ნაკლებად ყოფილიყავი, და ყველაფერი მოგვარებული ყოფილიყო და უფრო აი ტექნიკურ დამხმარე საშუალებებზე გამომახვილებია ყურადღება, რომ იძულებული ვარ ჯერ იმ სფეროში დავჭე, იმიტომ რომ უფლებები ყოველ წუთში და ყველგან ირღვევა და ამისთვის მთელი კოალიცია მის მეგობრებთან ერთად ვიბრძვით და ვცდილობთ რომ გამოსწორდეს ეს დისკრიმინაციული სიტუაცია.